კახეთის ტიკი დაზარალებულთათვის საკომპენსაციო თანხების დარიგება 1 აგვისტოდან დაიწყება და 15 აგვისტოსთვის დასრულდება. ამის შესახებ განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესვიკერმა მანონა მანჯგალაძემ გააკეთა. როგორც მანჯგალაძემ აღნიშნა, ამისთვის ბიუჯეტში წვლილებით 160 მილიონი ლარის მობილიზება გადანაწილება მოხერხდა. პრეზიდენტის პრესვიკერის ინფორმაციით 50 მილიონი ლარი დაფინანსდება სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო გადაუდებელი სამუშაოები, მათ შორის დაზიანებული სახლების აღდგენა. ბიუჯეტის ცვლილებებით გათვალისწინებულია 160 მილიონი ლარის მობილიზება გადანაწილება. ბიუჯეტში პრაქტიკულად ახალი პროგრამა შეიქმნა, ეს არის სტიქიის შედეგების ლიკვიდაცია. 50 მილიონი ლარი დაფინანსდება სტიქიის შედეგების სალიკვიდაციოდ განხორციელებული გადაუდებელი ღონისძიებები. დაახლოებით 3000 სახლი არის დაზიანებული მარტო კახეთის რეგიონში და შეიძლება ითქვას, რომ დღეის მონაცემებით სახლების 80%-ზე მიმდინარეობს რეაბილიტაციო სამუშაოები.